რამდენიმე საათში ქართული ოცნება საქართველოს ახალ პრეზიდენტს აირჩევს, რომელსაც არც ოპოზიცია აღიარებს, არც ხალხი და არც თავად სალომე ზურაბიშვილი. საზოგადოების მიერ უარყოფილ კანდიდატს მიხეილ ყაველაშვილს ხვალ ქვეყნის მთავარსარდლად მხარს ოცნებით დაკომპლექტებული ხმოსნები დაუჭერენ. ანტიდასავლური განცხადებებითა და გინებით ცნობილ ყოფილ ფეხბურთელს ნდობა თავად ბიძინა ივანიშვილმა გამოუცხადა. აგენტების კანონის ინიციატორი და მხარდამჭერი ერთადერთი და უკონკურენტო კანდიდატია. რას ფიქრობს ხალხი უდიპლომო ყაველაშვილის გაპრეზიდენტებაზე? ნაირა ქობულაძემ გამოკითხა მოქალაქეები. როგორ შეაფასებ ყაველაშვილის კანდიდატურას პრეზიდენტის პოსტზე? ჩემი აზრით ნებისმიერი ტაქსისტი, რომელიც ქუჩაში დადის, უფრო სერტიფიცირებულია საპრეზიდენტოდ, ვიდრე ყაველაშვილი. ხო ვიცით, რომ ტაქსისტებს აქვთ ორი დიპლომი და ფიქრობ, რომ ეგენი უფრო არიან შესაბამისი საპრეზიდენტოდ, ვიდრე ყაველაშვილი. ალბათ ამაზე არ გავაკეთებ კომენტარს. ყაველაშვილს ჯერ ერთი რომ უთხრა დიპლომიც არ აგაქვსო. იმ წუთში ეთქვა თუ მართლა აქვს, იმ წუთში ეთქვა, აი ეს უნივერსიტეტი დავამთავრე ANS და გვეცოდინებოდა რომ ის დაამთავრა. ხმას არავინ არ იღებს და ვერავინ ვერ ამბობს იგი და უდიპლომო იგი რა თქვინდა. არ გვინდა. ყველა უარესობისგან ყველაფერი. ყაველაშვილის კანდიდატურაზე რაც შეეხება, ვფიქრობ, ჩემი განათლება უფრო მაღალია ვიდრე ყაველაშვილის და რავი, საზოგადოებას გააჩერებ და ეტყვი, რომ ყაველაშვილია დღეს შენი პრეზიდენტი, სირცხვილის გრძნობით არ უნდა იყოს მთელი საზოგადოება, რადგანაც ასეთ სამარცხვინო პრეზიდენტი შეიძლება ყავდეს. ადამიანი, რომელსაც განათლების სფერო აქვს არიელი. მეც არაფერს არ მართლა უკომენტაროთ. ფეხბურთელი დანიშნეს, რავი, კანდიდატად, საპრეზიდენტო კანდიდატად. უკომენტაროთ. მე ვსწავლობ იურიდიულ ფაკულტეტზე, იურისტი უნდა გავხდე და მართლა ვნანობ, რომ ამაზე ჩავაბარე. ფეხბურთელი რო გამოსულიყავი, შეიძლება მეც პრეზიდენტი ვყოფილიყავი, ამასთან ერთად დავამატებ, რომ როდესაც ადამიანს ხედავ პარლამენტში იგინება, უწმაწურ სიტყვებს იყენებს და ამას პრეზიდენტის კანდიდატურად დაასახელებ, ქართველი ხალხის აბუჩო დაგდებაცა და მთლიანად საქართველოს დამახინჯებაცა. ასეთი პრეზიდენტი საქართველოს ისტორიაში არავინ არ ყოფილა, ყველა განათლებული იყო. ძალიან ვნანობ, რომ წერა-კითხვა არ ვისწავლე უფრო სწორედ, იმიტომ რომ შეიძლება რამე მინისტრობას მაინც გამომეკრა ხელი და როგორ უნდა შევაფასო გაუნათლებელი ადამიანი დაგვისვეს, რომელსაც სიტყვის გადაბმა არ შეუძლია საერთოდ ერთმანეთზე პრეზიდენტად. ეს იყო აბუჩა დაგდება ქართველი ხალხის და საერთოდ პრეზიდენტის ინსტიტუტის. ამაზე კომენტარი არ მაქვს, მე ყაველაშვილის არც პიროვნება ვიცი, არც არაფერი ვიცი და ჯერ კომენტარს ვერ გავაკეთებ. ყაველაშვილის კანდიდატურას როგორ აფასებ? ნუ ახლა საერთოდ რა შეკითხვა. სასაცილოა უბრალოდ, იმიტომ რომ როდესაც განული პრეზიდენტები ყავდა ყველა განათლებული და უმაღლესი სასწავლებლით დიპლომიანები, ეხა გვისვამენ ისეთ კანდიდატურას, რომელიც ცალსახა რომ მონობისმეს არაფერს გააკეთებს და ამ ქვეყანას წინ ვერ წაიღოს. ეს არის ჩემი აზრი ამასთან დაკავშირებით. შეხედულად კაი ბიჭია და ისე რომ თქვენო მე დიპლომი არ აქვს, იგივე არ მომეწონა. ისე იგინება ხშირად. თქვა ახლა მე არ ვიცნობ იმას და არ ვიცი ახლა. ოპოზიცია რო ლაპარაკობს, გაუნათლებელია, ის არის. ახლა თუ ასე არის. ყაველაშვილი არის ჩვეულებრივი ქუჩის ბიჭი. ჩვენ პრეზიდენტი ყავს ახლა სხვათა შორის საერთოდ მოაზროვნე ადამიანია და მას მიღებული აქვს განათლება. რასაც ვერ ვიტყვით, მაგრამ პიროვნებაზე რა გვარი თქვი? ყაველაშვილია თუ ის არის. სამარცხვინო, რა უნდა უთხრათ ჩვენს მომავალ თაობას დავკეტოთ უნივერსიტეტები. ესე იგი განათლება არ არის საჭირო, ხო? ესე გამოდის თუ ჯიგარი ხარ, შეგიძლია ნებისმიერ თანამდებობაზე იმუშაო.